ჩვენ ამ წუთისთვის გუდაურში ვიმყოფებით, სადაც ხვალ, ანუ შაბათს დაიწყება მსოფლიო თასის ეტაპი სნოუბორდ კროსში და კვირას დასრულდება ეს შეჯიბრი. ჩვენ დღეს დავესწარით პრესკონფერენციას, სადაც ჩემპიონატის წარმომადგენლებმა, ორგანიზატორებმა და ოფიციალურმა პირებმა ამ შეჯიბრის შესახებ ისაუბრეს. ჩვენ ახლა შეგვიძლია მათი კომენტარები მოვისმინოთ. Ძალიან ლამაზი ტრასა გამოვიდა, რა თქმა უნდა, საერთაშორისო ფედერაციის წარმომადგენელმა გააკეთა, მაგრამ თუ თვითონ ადგილმდებარეობა, ვთქვათ, ეს ახალი ტრასა, ახალი საბაგირო, მართლა ძალიან ლამაზი გამოვიდა. Და იმას ვიტყობთ, რომ უკვე ისეთი ისაა გამოხმაურება, რომ ალბათ დარჩება ეს შეჯიბრი საერთაშორისო ფედერაციის კალენდარში და ყოველ წელს გვექნება საშუალება, რომ ჩავატარო. Რა შეეხება სპორტული კუთხით, ამ სახეობაში ქართველი სპორტსმენი არ აქვს და შემდეგ კვირას უკვე ბაკურიანში ქართველი ორი სპორტსმენი ალბათ გამოვა. ჯერჯერობით ცოტა უკანა ვართ, მაგრამ იმეს ვიტოვებთ, რომ ნელ-ნელა შედეგებსაც გავაუმჯობესებთ. Umnișnuvan șejibs vatarebt Gudaurshi, romelis ari snowboard crossis disciplina. Gudauri ari axali locatsia, shesabamisat rogorc kurorti aseve kveqana kidev ertkhel moinishneba soplio rukaze. Es ari mudmivi kalendari, minda aghnishno. Dges khonda kvalifikatsiebis da ვარჯიშების დღე, ხვალ და ზეგ 3-4 თებერვალს უკვე არის ფინალები, რომელიც პირდაპირ ეთერში გადაიცემა ისეთ წამყვან მედია არხებზე, სპორტულ მედია არხებზე, როგორიც არის ევროსპორტი და ასევე მათ პლატფორმებზე. Ვიმედოვნებ, რომ საკმაოდ ხარისხიანად ჩავატარებ, შეფასებები მაღალი არის კვალიფიკაციებზე საერთაშორისო ფედერაციის დელეგატების კუთხით, ასევე სპორტსმენებიც მინდა აღნიშნო, რომ საკმაოდ კმაყოფილები არიან. We are super satisfied with what ჩვენ ძალიან კმაყოფილი ვართ გუდაურით. Ინფრასტრუქტურა, ახალი საბაგირო, სასრიალო გზები. საქართველო ძალიან სწრაფი ნაბიჯებით ვითარდება კურორტების დახვეწის თვალსაზრისით. ეს განსაკუთრებით აქ, გუდაურში ჩანს. Ამ კურორტს სპორტთან კავშირის დიდი ისტორია აქვს. სპორტსმენები თითოეული გუნდიდან გაუცებული არიან. ყველაფერი მოსწონთ, ძალიან მაღალი სტანდარტია. ამიტომ შესანიშნავი დახვდა. Ამ ჩემპიონატის ეგიდით გუდაურში ჩამოსულია 17 ქვეყნის 90 პროფესიონალი სპორტსმენი, რომლებიც პირველობისთვის გუდაურას ტრასაზე შეჯიბრებიან. ჩემს უკან ხედავთ სწორედ იმ ტრასას, რომელზეც ხვალ დაიწყება ჩემპიონატი. ასევე გეტყვით, რომ დღევანდელი მსოფლიო თასის ეტაპი, როგორც ქალების, ასევე კაცების თანრიგში ჩატარდება და ისინი სპეციალურად მოწყობილ გუდაურას ტრასაზე ერთმანეთს შეჯიბრებიან სნოუბორდ კროს ის დისციპლინაში. გეტყვით ასევე იმასაც, რომ საქართველო მსოფლიოს მთის კურორტების ეპიცენტრშია, რადგან 22 და 23 დეკემბერს ბაკურიანში უკვე ჩატარდა ჩემპიონატები, მსოფლიო თასის ეტაპები ფრისტაილში, მოგულსა და დუალ მოგულში. უკვე ხვალ და ზეგ გუდაურში ისტორიაში პირველად გამართება სნოუბორდ კროსის ჩემპიონატი, ხოლო ერთ კვირაში კი 10 და 11 თებერვალს ბაკურიანში ჩატარდება ფრისკი ის შეჯიბრი, ანუ თხილამურებით თავისუფალი დაშვება. ასევე შეგახსენეთ, რომ გუდაურში გასამართი სნოუბორდ კროსის ჩემპიონატი გახლავთ თავისუფალი სტილით დაშვება, სადაც სპეციალურად მოწყობილ ტრასაზე 4 ექსტრემალი სნოუბორდერი ერთდროულად ეშვება. ისინი შეეცდებიან, რომ ექსტრემალური ნახტომით მაყურებლებსაც და ჟიურის მოაწონონ თავი. გამარჯვებული სპორტსმენი გამოვლინდება იმის მიხედვით, თუ რომ ელი დაიკავებს ყველაზე კარგად ბალანს სნოუბორდზე და ასევე შეინარჩუნებს კონტროლს. შეგახსენეთ, რომ სნოუბორდ კროსი 2006 წლიდან უკვე ზამთრის ოლიმპიური თამაშების ოფიციალური სახეობაა. ჩვენი ჩემპიონატი, მსოფლიო თასის ეტაპი ხვალ აიღებს სტარტ და კვირას უკვე გამოვლინდება მსოფლიო თასის ეტაპის გამარჯვებული. გუდაურში საოცარი ატმოსფეროა და ყველაფერი მზად არის იმისთვის, რომ უმასპინძლოს გუდაურმა ამ შეჯიბრს.